სიყვარულის გამო და ხმას თუ შეიყვარე, ყველაზე მეტად ხდები თავისუფალი შურისგან, სიძულვილისგან და ვიმედობისგან და თვითმკვლელობისგან. ხაროთ მეთმა. Mamo, აი რას გვიმზადებს მომავალში კიდე ეს დრო და რა სიმძიმეების გადატანა მოუწევს ადამიანს, mamo, და როგორ უნდა აიტანოს ეს ყველაფერი, როცა მაგალითად ეკლესია ამბობს ერთ ლოყაში უგაგარტყა, ანუ მეორე მიუშვირე. ამისთვის არის დღევანდელი ქრისტიანი მზად და ადამიანი? საერთოდ პედრე მოციქულის მაგალითი მოყავშიათ, რომ ქვია მოციქულთა თავი და სამჯერ უარყო მეტი. და ძილიწინა უცებში წერია, რომ მიწანენ ჩვენ ბოშე, მიწანენ ჩვენ ამეთ უყურისავე სიტყვის მიცემისგან უგონო ვარ და ამით თქვა მინდა, რომ სულიერება მოდის სულიწმინდიდან ღვთის მადლიდან. და ადამიანში როცა მეთი ჩვენშია, მაშინ ის არის სულიერი. მაშინ არის სიყვარული, სიხარული. და როცა ჩვენში არ აღმეთი, ეს მხოლოდ გარეგნულია, სანდის დანდება, ბეჯის წერა, წირვაზე დგომა, სიარებაც კი, თუ არ მიხვდები იმას, რომ შენი მიზანი უნდა იყოს სიყვარული ცხოვრება. და როცა ადამიანში მთავარია პირადი კეთილდღეობა, მას ქვია თამოყვარება, ხიდან მოდის მერე. შური, სიძულვილი, ბოროტება, არის შემთხვევები, როცა მას ეჩის. შუსა და მშობლის შორისაც ხდება უთანხმოება. ძირი ბოროტების არის თამოყვარეობა და სიგეთის წყარო არის სიყვარულის ნორმა და სიყვარული მარტო ენაზე რჩება, თუ ჩვენში არ აღმეთი. და ამას ხედავთ ახლა რეალობაში, რაც ხდება საქართველოში, რომ ქართველი ვერ ჩნდება თავის ქვეყანაში. რა აგლია მადლი სულისას მიწა, თუ აგლია 90% მოსუნები ვართ, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან, რომ სანდის დანთება, ბეჯვის წერა, სიარებაც კი ანიშნავს, რომ შენ ქრისტიანი ხარ. ანიშნავს, რომ შენ ღმერთი გიყვარს. ღმერთი რომ გიყვარდეს, საქართველოდან ქართული არ გარკვეულდეს იქნება. ხშირად ვამბობ, რომ შენ რომ საშუალება გააქვს და რო ამუშავებ ადამიანს 12 და 8 საათი, 6 და 4 საათს არ მიცემ. და ყოველნაირად ეცდები, სიყვარული თუ გააქვს, ღმერთი ამბობს, როგორ გიყვარო მეო, თუ ის არ გიყვარსო, ვისაც ხედავ. და კიდევ მეტი თუ ქრისტიანი ქვია, მარტო მოყვარები არ გიყვარდეს, მაგრამ ეს კიდევ ამბობ, ენაზე რჩება და არის კიდე ენაზე მარტო, იმიტომ რომ ჩვენში არ აღმეთი და ჩვენში რომ ღმერთი იყოს, ღმერთი ძალით არაფერს გულში არ შედის. ხეს რა უშლის თამოყვარეობა, ეგოიზმი, ხეს რა უშლის ამბარდავნება, ეს უკვე განგითხვათ შიტრო, განგითხვით დავადებული საერთოდ ამბარდავნება კიდე საკუთარი თავის უცოდინარობიდან მოდის. და რო გითხულობ წმინდანების ცხოვრებას, აი მაგალითად დავით მეფე, ებრაელი მეფე. ზეგი ისეთი ადამიანი მწყემს იყო, მეთმა მეფე დაირჩია და მეხვდა მთელ ებრაელებში. ისეთი კეთილშობილი იყო, მაგრამ მეხვდა და მისა